გამარჯობა, მე ვარ ეთერ თურაძე, გაზეთ „ბათუმელების“ რედაქტორი. ძალიან ბევრი წელია მუშაობ ადამიანის უფლებებზე. ნარეკლიშვილი ილო ბათუმში ცხოვრობდა მას დასახლებაში. მე18 საჯარო სკოლაში ვსწავლობდი. 14 წელი შემისრულდი, შესრულდი თუ არა, ერთ თვეში დამიჭირდა პირველი. და გევიდა დრო და მეორე ჯერ დამიჭირდა ეგრევე. პირველად რო დამიჭირენ თავდევში ჩამიდგენ დემოკრატიის ინსტიტუტის წარმომადგენლებმა და გამათავისუფლენ და სასამართლოს ველოდებოდი. დღეზე უნდა ჩატარებული იყო და მაგ პერიოდში ორი თვე გევიდა. მის მე რაც პირველად დამიჭირენ, მეორე დამიჭირენ მომდევს. პირველი იყო მაღაზიის მინაჩან ჩატარება. ვისურვებდა ჩატარება მაღაზიის მინა მაღაზია დამიჭირენ, ხულეგნობის მუხლით დამიჭირენ. მეორე ქურდობის მუხლით დამიჭირენ. ჟანგვადის ბალონის ქურდობაზე რომ დამიჭირენ. პოლიციის თანამშრომლებმა და მომიწია ერთი წელი ვიმყოფებოდი საჯარო სრულების დეპარტამენტთან. საპყრობილეში ვიმყოფებოდი ერთი წლის მანძილზე. სამი წელი პირობითი გამომაყარლენ, ახლა პირობით სასჯელი მოგჯერჯერობით. ძალიან დამეხმარენ დემოკრატიის ინსტიტუტის წარმომადგენლებმა. რაცა პროგრამებში ჩავერთე, ასე ექსკურსიები, სწავლა და სწავლაში დამეხმარენ ეროვნულებისთვის ხუთსაგანში მზადებოდი ახანე კომპიუტერის კურსები გავიარე. ბევრ რამეში დამეხმარენ. ეროვნული გამოცდები ჩავაბარე და მოვეწყე კოლეგები ყველა დაკმაყოფილებული იყო. მოვეწყე გემსაყონის ფაკულტეტზე. გრანტი ვერ მივიღე, ასმანი გადასახადმა 2250 წელიწადში. Ну, ახლა ამ ეტაპზე არ მოჭერჭერებს შეგვიძლია ხელმოწერა, მაგრამ ის შეიძლება მოვაფიქროთ ამის ფულის ახლა. ფორმა მოგცახთ საკეთე, ჩვენ სტუდენტი გავხდებ. Ну, ოჯახი ახლა мама ჩემი დედა ჩემ კი მუშაობს, მაგრამ იმდენი არაა შემოსავალის ოჯახში, რომ მაგალითად სწავლის ფული გადავიღე ხარ, მაგრამ შემოსავალი რაღაც არაა. Деда чем вело да мартома ყველა ველო და ბოდა ხავს და ჩავაბარებ მანდას. შეიძლება ბევრი არ ელოდებოდა. ვინც მე მიცნობდა ბავშვობიდან, თუ საერთოდ სწავლობდი მე სკოლაშიც კარგად სწავლობდი. ეს მომენტი მაქვს რომ რაღაცას მივახციო ცხოვრებაში და ასე სულ როგორც არიან ახლა ხალხი მაგალითად შავი სამუშაოობა, პაცოვნიკებად მუშაობენ და რაღაც მასეთ სამუშაოებიან მინდა. კი, აი ახლა ვინუშდენი მიდის ხალხი. ადამიანმა თუ მინდომა წესიერად ცხოვრობს, ცხოვრობს წესიერად. Ну, კიდე არის იმის პრობლემა, რომ ერთხელ თუ სახელი გაუწოდა ადამიანს, რომ არის იმის პრობლემა, რომ თანამშრომლები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ. თავარი, ну, თუ დაანახებ ახლა თანამშრომლებს, რომ აღარ ხარ ისეთი და ხაში არ დარდი ხარ და რაღაცა სწავლობ, მაგრამ პატიოსანი მიჩისათვის შესაძლებელია ის, რომ მეორეჯერ აღარ დააშრავოს და არ მოხდეს ციხეში. ისეთი ადამიანებთან ვარ მე ახლა ურთიერთობაში, ჩემ ნაგოზე ეგრევე მომანიშნებს და ნაგოზე გამოვა სწორედ პროგრამა. ისე არა, არანაირი კომპლექსი წარმატებს, რომ ვიყავდი თან. საზოგადოება თუ სხვანაირად შემოვხედა, მაგრამ ისე პრობლემაა. თავარია ჩემი ადამიანები, ჩემთვის ვინც ახლო ადამიანებია, იდენიცია. და რას წარმოადგენთ, სხვისი აზრი მე საერთოდ არ მაინტერესებს ზოგ მომენტში და ისე პრობლემში ნამდვილად არ მაინტერესებს სხვისი აზრი. არის კატეგორია ხო რომელსაც გამოდის და რა კომპლექსებია ზოგადად და რაღაცა. მე მაგ კატეგორიაში არ შედიო, ჩემ მეგობრებს არ შედიან მაგ კატეგორიაში. ხარ უხდებით ერთმანეთს, მაგრამ სიცილით ვიხსენებთ ზოგჯერ მაგავს. ისეთი ადამიანი არ არსებობს, რომ შეცდომა არ ქონდეს. თორე გამოუსწრებელი არ კომპლექსი, ისეთი შეცდომა და შეგვიწყობებაში. ორი ელემენტარული შეცდომა ყველა სპოსლეა. მაგრამ ბაღანა რა ხარ ადამიანი, მაიც იმდენად იმდენი თუ არ მქონდა ახლა რომ მეაზროვნა იმ მომენტში რამელს წინ რომ სიტყვაზე ვინაჩავდე ხე მაღაზიის კი არ ვფიქრობდი წინ რა ველოდებოდა ახლა კი ვფიქრდები მაგას და უკვე სუსმანაერ გონებაზე მე ახლა მაგალითად სხვებს რო უყურებდი აგება ხო მაშინა იმას რო ქონდა მეც მინდოდა ეს და ჩემ შობელი მაგას რო ვერ მაძლევდა ისე ვაკეთებდი რომ ჩემ შობელსაც არეთკინოს გული კი არ ვეუნებოდი ჩემ შობელს ვივარ და ვიპარავ მეთქი ისე ვაკეთებდი ჩემას რო ჩემ შობელსაც არ გეეგო რომ მომკონდა სახში სულ გეუნებოდი ხან იმან მაჩუკა იმან მაჩუკა ვატყუებდა მშობლებს. Ну, ბაღნოვაში ვაშავები და ასე რომ ვთქვა, მაგ მომენტში მართლა ვაშავები. მაგას ახლა ვხდებით, რომ მაგ მომენტში ნამდვილად ვხდებოდი. ანუ ახლა ისე რაც დაისახა მიზნად რომ გავხდარიყო მეზღვაური,
დაიწყო ძალიან კარგად პირველი საფეხური, ანუ მუშაობარი ეროვნული გამოცდები და მოხდა იქ, სადაც მას სურდა. Და თვითონ ძალიან კარგად ფლობს კომპიუტერს ფოტოშოპს. Ანუ შეუძლია მისი არათუ მხოლოდ მოხმარება, არამედ ტექნიკური კუთხითა ჩარევა კომპიუტერთან. ეხლა გვინდა რომ ილონეს და შეიძლება შეისწავლოს ძალიან კარგად იგივე კომპიუტერული სისტემები, ტექნოლოგიები და ასე შემდგომ. და ეს იქნება ჩემთვის ყველაზე კარგი დასაქმების საშუალება მისთვის, რადგან თუ ბათუმში ამის მოთხოვნილება არსებობს. ადამიანი ორჯერ მოხვდა საყობილეში და მაინც მოახერხა ის, რომ გარეთ გამოსჩენო დაისახა მიზანი და მიზანს მიაღწია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და უბრალოდ სხვა ბავშვები და სხვა ახალგაზრდებისთვის რა. სადაც მე ყველა ეს როცო არასრულოვანი როა ჯერჯერობით არ უნდა დავეთქვის მაგალითად სამუშაოზე მიმოწერა. სტამბრა შემოშავდი შეზღუდულებს. დედა მუშაობს სადმე? სახში მუშაობს კერა. ორი დამყავს პატარა. მამა მუშაობს პროგრამატორად. ჩემს მაგაცები მეტესობა თურქეთში მოწასული სამუშაოდ, ინტერნეტ მუშაოდ. ის კრეატიულზე მოწასული, ძველი მე როგორიც მქონდა ვერ გადავედით საზღვარ გარეთ მეც წევდი. მე შეიძლება ცა მოახერხებდი სასწავლებლის ნახვას რა. მაგრამ ეს ფული არ გვაქვს არში და ვალში ვიდებ ჩადი. ვალში ვიდ მაქსიმუმ 5 ლარი 10 ლარი ვალი და ვიდვალებს არ ვიდებ. იმაზე აღარ ვიფიქრე და აღარ ვიდარდე ფულის საუნახო რომ ჩემ ოჯახს მარჩინო და საქმის გული რომ მევიტანო სახლში და მაგიტომ და პირველ რიგში საზღვაო აკადემია მაგიტო ჩავწერე და წამომალეს ფაკულტეტზე და ნათესავებში კიდე ვიზაშვილია ჩემი ელექტრიკი აგენტზე ერთი ვიზაშვილი შტურმანია ახლა მეორე პამოშნიკია გაბედა და ბატონო ხაც ბაღნობიდა მქონდა სულია წასვლა და სოფია რომ მევინახო ამას ეს ჩემი ცნება ასე რომ თქვა რა სოფია ნახე მაგალითად პირამიდა რომ ნახე ძველი ბიბლიაში რომ მოხვდა რაღაცა რა Когда в тюрьму попал, боялась, что если оттуда выйдет, пойдет по той же дороге. Но вообще изменился. То, что вот вышел оттуда, в школу вернулся, школу закончил, экстренные экзамены экстерном сдал, потом те экзамены сдал, что поступил. Да, очень довольная. Но сашуалеба нету, чтобы продолжал ребенок вот эти все время учиться. Что вижу, что хочет сам. Нету такой возможности, что сделать. Одна надежда только на него. Он намного умнее, чем я. Солнышко. Тила с академией, он был. Родный товар, лекция, он был. Составил центр Беоши. Как мы садили его. Ну, раз как мы давали массаж. Когда его опять, там конспектами чердеба, он опять штырялась. სერვისები ჭირდება. აკვაგეთა კოლაპერს. კიდე მე სახში მივალა, იქანე კიდე უფრო მოვათ სწავლაში რა ასე რომ ვთქვა. მე საღამოსკენ უკვე საცხაც ხრისკენ, მე გავდივარ საძმაკაცებში. საძმაკაცები იყრიბებ და იგენც უკვე მაგ საძმაკდროს უკვე ძალიან იგენც სწავლობენ. მე უკვე ერთად ხარა უერთო ტრანსპორტის პირასე და რაღაცას ვილაპარაკებ ის რა ახალი მომავალი რაცა. იმანო პატარა არ მგონია რომ არა ხლა ხალხი დრო იყო და 16 წლის უკვე ცოლი მოყავდა და რა ვიცი მეფეები გახდებოდნენ 16 წლის რო იყვნენ და ვერითი ვარ ახლა ნაკლები არაფრით არ ვარ ნაკლები 17 წლის ვარ და უკვე ჩამოყალიბებული მე ასე უძნობ თავს რომ უკვე ჩამოყალიბებული ვარ რა უბრალოდ პატარა დახმარება მჭირდება და მეტი არაფერი რა ცხოვრება რო ვიყო ოჯახს მე უნდა მივხვდები ასე რომ ვთქვი და ჩემს мама ჩემს მე უნდა ვიყო და მე უნდა ვარჩინო სწავლობდი და ვიზარი მქონდა და ჩემი ზანს მოაღწია ჯერჯერ ფასეულ. ხოლო მე არ ამარ ნახევარს მაინც მივაღწია.